მახვილაურში შემოვლით გზის მშენებლობა პროტესტის მიზეზი კიდევ ერთხელ გახდა. ამჯერად ადგილობრივები არა სახლების დაბზარვას, არამედ უწყლობას აპროტესტებენ. შესაბამისად, არა კომპენსაციას, არამედ პრობლემის მოგვარებას ითხოვენ. გასაჭირში სულ 30-მდე ოჯახია, რომელიც დაუყოვნებლივ რეაგირებას შესაბამისი უწყებებისგან უკვე ერთი წელია უშედეგოდ ითხოვს. ეს მშენებარე შემოვლითი გზის მახვილაურის მონაკვეთია. ავტომანის მშენებლობისთვის სამუშაოები აქ ერთი წლის წინ დაიწყო. ერთ-ერთი მსხვილი პროექტის განხორციელებით მოსახლეობა მნიშვნელოვანი სიკეთეები მიიღო და მომავალშიც ელოდებიან. თუმცა ადგილობრივთა ერთი ნაწილისთვის იგი პროტესტის საგანი გახდა. საქმე იმაშია, რომ მშენებლობის დაწყება სასმელი წყლის გაქრობის მიზეზი გახდა. რაც დაიწყო შემოვლითი გზის მშენებლობა, მას შემდეგ გვაწუხებს წყლის პრობლემა, უკვე წელზე მეტი მიდის. ჩვენ მაგალითად სასმელი წყალი არ გვაქვს. რა წყალი დაიკარგა? დასალევი წყალი ონგაში არ წამოსულა. არ მოშვებული ხან წვიმის წყალი, ხან რაღაცა არტეზიული წყალი მოქონდათ. არტეზიული წყალის ამბულოს აღარ მოაქვთო, ხელშეკრულება დაგვისრულდა თუ დავართ ეს. მერიაში რას გეუბნები? მერიაში ჩვეულები რა ანალოგიურად რა მიდის, დღეს იქნება, ხვალ იქნება. პრობლემაზე კიდევ ერთი ადგილობრივი საუბრობს. ამინა შაქარაძე გვიყვება, რომ უკიდურესად ცუდ მდგომარეობაში მყოფი ის ოჯახები, რომლებსაც სასმელი წყლის მოპოვების სხვა ალტერნატივა არ აქვს, გაწვიმებას ელოდებიან. ამ გზით ახერხებენ ისინი წყლის წყაროდან მომარაგებას. წყალი არცერთ კრანჩი არ არის, წვიმის ნაგოვები წყალი ვიყენებთ სასმელ წყლად. თვითონაც დარწმუნდით, თვითონაც ნახეთ, სად საიდან ვიყენებთ, ვიღებთ წყალს, სადაც რომ გამოვიყენოთ სასმელად. სასმელი წყლის დაკარგვა არ არის ერთადერთი მიზეზი, რომელიც ავტომანის მშენებლობის შედეგად ადგილობრივებს წარმოეშვათ. მასშტაბური სამუშაოების შედეგად დაზიანდა გზა, რომელზეც მოსწავლეებს სიარული უჭირთ. რა მშენებლობა დაიწყო, მას მერე ეირიათ. გზები არ გაივლება ტალახში. მოსწავლეები ფეხით დადიან იგინი, იგი შეკვირდნენ. მარშრუტკა ივლისო. ის მარშრუტკაც ხან მოდის, ან არა, ფეხით არ ეგეილებდა გზა. გახედეთ გზები რა დღეშია. ხო და შეკვირდებიან და არაფერი. იმ რისკის შესახებ, რომ ავტობანის მშენებლობის სამუშაოებს შესაძლოა სასმელი წყლის დაკარგვა გამოეწვია, ამაზე არავინ დაფიქრებულა. და შესაბამისად არც მოსახლეობა გაუფრთხილებია არავის. თუმცა კახაბრის ადმინისტრაციულ სერვის ცენტრში თვლიან, რომ მთავარი მაინც მაგისტრალის მშენებლობაა. მოსახლეობა მიცოდა, რომ ერთი წლის განმავლობაში წყალი არ მიეწოდებოდა ავტობანის მშენებლობისას. მოსახლეობამ დაიწყო პროცესი მშენებლობა და მშენებლობას თავისი ვადები ჰქონდა და იმ ვადებში. მაგრამ მოსახლეობას ხომ აწუხებს ეს პრობლემა? მოსახლეობას რო აწუხებს, ის ვალდებულება აიღო კომპანიამ და წყლით ამარაგებდა. მაგრამ გითხრას, რომ წყლის მომარაგება შეწყვეტას რაღაც პერიოდის განმავლობაში, ვიცით რომ ამარაგებდა. ამის შესახებ ჩემთვის ცნობილი არა. ერთი წლის განმავლობაში ვერ მოკვარდებოდა ეს პრობლემა, რატომ პირდებოდით მოსახლეობას, რომ ანუ ყოველდღიურად არავინ არ პირდებოდა, ვინ პირდებოდა? მოქალაქეები ახლა ბევრ ამას იტყვიან ხალბატონო რა. მოსახლეობის დახმარებაზე დღეს არავინ ფიქრობს, მათ შორის არც საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. არგუმენტით, რომ მოსახლეობა იტყუება. ხალხგაცმის მე დააღნიშნო, რომ არც ერთ ეტაპზე მოქალაქეებისთვის არ შეწყვეტილა წყლის უზრუნველყოფა, ანუ კონტრაქტორი კომპანია პერმანენტულად უზრუნველყოფდა მათთვის წყლის მიწოდებას. შესაბამისად, დღის მდგომარეობით მიმდინარეობს ახალი ქსელის მოწყობის სამუშაოები, რომელიც დასკვნით ფაზაშია. ამ განცხადების შემდეგ ადგილობრივთა ბედი იმაზეა დამოკიდებული, როდის და როგორ დააჯერებენ სახელმწიფო უწყებებს, რომ პრობლემები რეალურია და მათ უარები არ არიან.